ადამიანმა. გამარჯობა, დღეს ვიღებთ ვიდეოს მე მაინკრაფტზე, მე და ჩემი მეგობრები გიგილო, ნიკა და მე. მე ვთამაშობ მარტო. დანარჩენები ზიან ტყუილა უბრალოდ და მაცინებენ. და მახჩობენ. რაღაც ერთი ჯოხი რატომ მოგცემ აქ? მაინც კიდე ვცდი. კიდე ჯოხი მომცა. არა, წეგან. ხო სამი ჯოხი გაქვს. კი, ჯოხი. აი ეს ჯოხის ხეა. ჯოხის ხე არა. ბოლომდე კი არა ბიჭო, დებილის ვით. აი ბიჭო, აქვე კეივია და რა ეგ. ვა, წავიდეთ კეივში. უი, მე ესე რატო არ ვდგავარ? ეხლა ეს ნივთები საიდან ვიშოვე? დაუ! ბიჭო, რატო ტეხა მაგას ვერ აიღებ? უი. ვა, ვა, ვადა, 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 ვადა. What the fuck? შანდაბა, ვიდეოს ვიღებ, ხო არ დაგავიწყდა. რამდენე? კარი, ნიკა ითამაშებს ახლა ჩემს მაგივრად. შედი ნიკოში. ჩემი ნივთები. აუ იცი ბიჭო სადაც აქ გაცი ხელი. მომესი ვიცი სადაცაა შენ ეგენი სული შენი მცხედარი სადაცაა გადი. ნიკა. კი არა. კი ვიღებ ბიჭო. მე ვილაპარაკებ. არა, გიგი. შენი ხმაც ისმის. ყველასი. ო. ყველას ასაცილო ხმა ის. რა არის ვერაფერი ვერ გავიგე რა. აი შოკოლადი თხილით. ოღონდ ეს გავიგე, მაგრამ ნუტას რა არის სახელი? ნუტელა? ხო რა ნუტელა. მუცელა. ზუსტად ზუსტად შენ შესაძლებელი ოღონდ მუცელა. ნუტელა. გაცი. ო შენი ხო არა რა. იოგურტი სანამ ერთი ჩაყვიჩი ამას უკვე შეჭამული ქონდა კაცო. ლუკა გაცი არ გინა ის შენი საჯიდობი რო გაციო. ამას 6 ცალი თუ გვერდზე. მაგით რატო ვაკეთებ სულელი ხარ? ყველაზე მაგარი ხით აკეთებ? აუ ეს ხე მახსოვს რომ მოხალით ფლეშ უყურებს. აი მაგას მეც უყურებ რა უნდა მოკლათ? თუ უნდა მოკლათ ძმა მე მოგცემ ბაწარს. კარგი ბაწარი მაქვს თან კარგი. ჯოხები ხო მაგდენ ჯოხი რატო ჩაალაგე გაფიც? არ ტურბოგია. უყურეთ როგორ რა. ტურბოგია ბიჭი კაური. პიდაური, პიდაური და პიდაური. ბაგას ბიჭო. პიდაური. გაგხევ შუაზე თოფი მომეცით. ბიჭო, რა ჩამოაგდე? აი, და აი, ქალბატონებო და ბატონებო, ძლივს გავაგდეთ. ზუკიტონა ზუკა. ეხლა კი გადავიღებთ მინიკრაფტს ნორმალურად. ისე ჩემი ჩენელი რო არა. ეხლა ჩვენ ვიწყებთ უკვე არა, ნიკუშა გეიმერი. ხო, ჩვენი მოთამაშე და გეიმერი არის ჩვენი ნიკიტა. მიესალმე ხალხს. რა დროს მისალმება? მოდიშით, მაგრამ ჩემი არხი ვერ გავაკეთე, რაღაც პრობლემები იყო შექმნილი და ხალხო, ზუკიტონამ კიდე ჰაერი დააბინძურა. ისეთი სუნია ეხლა სკუსირი შემოვიდეს, ხალხო, გული წამოვა. ხალხო, თუ გინდათ ესეთი ხალხო, ესეთი ლოლი ნახოთ, წინასწარ იცოდეთ შპილკით წამოდით. და აი ხუმრობაში მივედით ცხვართან, ნუ რა არის ასე. გლეჯე, ბიჭო, გლეჯე. დაახჭე, ბიჭო, არ გაუშ. ბატკანი, მიდი ბატკანი. მე, ბიჭო, შენ ვის დაარტყე და გახევ შუღავ. აი და აი ქალბატონებო და ბატონებო, კიდევ ერთი ბატკანი. ეხლა მივედით მეორესთან, მიდი ნიკა. და დავახჩეთ. ნიკა არის სადისტი და ნიკა არის. ნიკა სადისტია, არა ცხოველებს. ნიკა, ნიკა. რა მოხდა ეხლა ზუკა თუ ჰაერს აბინძურებდა. ნიკამ, ბიჭო, შენ სადისტი ხარ და ზუკა მუცლისტია. შეხვეწრენ ბატკნები რომ მომკარი აღარ მინდა ეს სუნიო. ხალხო, უკვე ბატკნებად გაიგეს, ზუკას დამინძურებული ჰაერი სუნი და ეგრევე ნიკას მუხლეს ჩავანე დამარტყი ცული ხარ კაცი არ ახარ მაგარი დამარტყი ცული არ ახარ კაციო ბიჭო. და აი ქალბატონებო და ბატონებო ხუმრობაში ვაშენებთ სახლს. ქალბატონებო და ბატონებო ალბათ გაინტერესებთ ქალბატონებო და ბატონებო როგორ უნდა გავიგოთ ამ სახლის ანუ წვიმა რო არ ჩამოვიდეს და სხვადასხვა რაღაცეები. ასევე ქარის დროს რომ არ იყოს, ასევე ქარის დროს სახლში რომ არ იყოს ქარი. ამას გაიგებს ჩვენი ზუკი არა ვარ, არქიტექტურას ვაშენებ. გრიშას იქის რა ეს რა ხეა? აღარ დავჩეხები. ეს რა ხეა? გრიშა. მოდი გრიშაო, აქვე შედეს რა ოცნებას რა კარი მაგეთ? აუ რა ნაგეტი ხარ მართლა რა. შენ თუ ქართული ენის ცოდნა დაკარგი, არ ვიცი, მაგრამ აი მე არ დაგიკარგავს. მე მაინც ქართული ვარ რა. აუ ეხლა ამ რუსმო. მაგარი რაღაცები უნდა ვილაპარაკო. აუ გადი რა. ისეთი ისმის შენი ხმა სულელი ხარ. აი მაგარი რაღაცები უნდა ვილაპარაკო ძალიან. ბიჭო ისეთი ისმის შენი ხმა. მან კინის ბლოკები დაარჭე ნიკა ვითომ ცდილობ. ამ ხუმრობაში ავაშენე ჩვენ ნიკაშითი. ნიკა ნიკაში. აქ გადი ახლა კარი. და ქალბატონებო თუ გაინტერესებთ რა დაგიჯდებათ ერთი ოთახიანი ბინა ნიკაშითში აქვე გეტყვით რომ ჩვენ ვაკეთებთ სესხს 0%-ად. დიახ, ეს არ მოგესმათ ქალბატონებო და ბატონებო, სწორედ 0%-ად. მაგალითად, ჩვენთან ერთ ოთახიანი ბინა დაგიჯდებათ 27000 და ანგარიშებად შეიძლება. თუ თქვენ გააქვთ ძველი ბინა და მის სარფიანად გასაყიდად გჭირდებათ დრო, ჩვენ ნიკაშითი მოგცემთ ამის საშუალებად. გაყიდეთ თქვენი ბინა და 6 თვის შემდეგ გადაიხადეთ გადასახდელი. ნიკაშითი. ნიკა მიდი. არ და შენ სახკარი? არა მიშენებია ძმა დამაცადეთ. ბიჭო გააკეთე ეს საწოლი თორე დაეძინა ამ კაცს შუა მიწაზე. აუ გიგი მართლა იქნებ. შენ რა გავიგება მე თუ გაძურო მოხდები. ზუკა უკვე ზუკა უკვე იხჩობა. ხო გაცინოთ მაგას რა გინდათ რა? მდინარემზე თუ ნახავი მოდის. მდინარე კი არა უმდინარესი შეეხება. ზუკა თუ კიდე ერთხელ დააბიძი. ეს ბიჭო არ მეგავიქუთები. ზუკა ხალხო გაზი გაჟონავს ამ ოთახში. გაზი გაჟონავს და საქართველოში აღმოჩნდება რომ არის საქართველოში ზუკა შეიმუშავებს ბიოგაზს, ქალბატონებო და ბატონებო, არ მოგესმათ. თუ გინდათ დააყენოთ ეს გასაოცარი შანელის სუნი, იმართეთ ზუკას და ეს ყველაფერი გაკეთდება. ოღონდ ცოტა ხანი როდინი უნდა მაგას ხო იცი შანელის სუნით აყენება მაინც. ნომერი 3 ქალბატონებო და ბატონებო, თუ გაინტერესებთ. ნომერი 3 შანელ, მადმუაზელ, ბონაბეტი. შანელის სუნი მოდის ხალხო. კიდე ქენი? ხალხო. უკვე აეროზოლები უნდა მივუსმაგროთ. ჩვენ ეხლა დაგუდულები ვილაპარაკობთ, თორე თქვენ რო აქ იყოთ არ გირჩევთ. ამიტომ არ დაგავიწყდეთ დალაიქება და როცა ვიდეოს დაიწყ ვიდეოს This is best funny moment, bitch. This is best funny moment, bitch. მაცაიზუკი რა, როცა ვიდეოს ყურებას დაიწყეთ, არ დავიწყდეთ თან ჰქონდეთ ჩკილკა, ორი ცალი. ყოველი შემთხვევისთვის რა, მაინც არ არის დადღებულები რა. ჩპილკა მართლა გჭირდებათ ხალხო. მოიწის. ხალხო, როცა ვიდეოს ყურება დაიწყეთ, ეს რომელი თითია?